Democrații scutchit să cartoful și mim din are procese bit să frangeti cel ce Eric Purnie și își pute bazgamot cams. Tchutmet mart să stum rotpili si Mario ce Eurocapșiris sa mezoblu politicis programis parglepsi, angarișis prezentații șem de Purnie mganat schadarom, șegrzneba axtit cos neobolșevicur cu anașit schaurops. Purnie s esgan schadeba, radio tavi suplebam ceitera. Eurocapșiris zalis chmeva ama o chans radgan absolutura dara nairi progresi araris. Radar cea Europoli pase ulubavizgan, rad ce მოვისმინეთ თითქმის არაფერი, მათ შორის მედიის თავისუფლება, პროგრესი ეკონომიკაში. Ეს კატასტროფაა. Შიშობ თქვენი მოსმენის შემდეგ მაქვს შთაბეჭდილება, რომ მოვისმინე ნეობოლშევიკური სახელმწიფოს აღწერა, სადაც აბსოლუტურად არ არის თავისუფლება. Როცა ვისმენ, რომ 8 ლარის მოპარვისთვის ახალგაზრდების დაპატიმრება კარგია, ეს ძალიან საშიშია. Ამდენად იმედი მაქვს, რომ გადავხედოთ თქვენს მიერ წარმოდგენილი ბნელი სურათის ხედვას. Ეს საჭიროა ჩვენთვის, ევროპელებისთვის, აღმოსავლეთის სამეზობლო პოლიტიკის გადახედვა. Შესაძლოა ჩვენ დავსვათ კითხვა და რა უნდა გავაკეთოთ, გავაგრძელოთ თუ არა მუშაობა სხვადასხვაგვარად. Აღმოსავლეთის სამეზობლო პოლიტიკის შედეგი შესაძლოა იმედგაცრუება იყოს არა მხოლოდ საქართველოსთვის, არამედ შესაძლოა თანამეგობრობა მოახდინოს საქართველოს ევროპული გზის მთავარი ორიენტაციის იგნორირება.